слушание по этому делу и когда Майк Джексонис ექიმის კონდრატ მიურეის ადვოკატები აპირებენ სასამართლოს შედამტკიცონ რომ მომღერალმა მედიკამენტი პროპოფოლის სასიკვდილო დოზა თავად მიიღო. ახალი ვერსიის თანახმად Майк Джексонის გარდაცვალების დღეს ექიმმა მომღერალს წამის მცირე დოზა მისცა, თუმცა ჯექსონმა მედიკამენტის 20 მილილიტრიანი ბოთლი მთლიანად გამოიყენა. მიურეის თქმით პოპის მეფეს უძილობა აწუხებდა და წამის დიდი დოზის მიღებით დაძინება სურდა. 2009 წლის აგვისტოში სამართალდამცველებმა Майк Джексонის გარდაცვალებას მკვლელობის კვალიფიკაცია მისცეს. მკვლელობის ბრალდება მომღერლის პირად ექიმს კონდრატ მიურეის წაუყენეს, რომელიც სიკვდილის დღეს მასთან ერთად იმყოფებოდა. გამოძიება ამტკიცებს, რომ ექიმი მომაკვდელ მომღერალთან დიდი ხნის განმავლობაში არ იძახებდა სასწრაფო დახმარებას. მიურეის განცხადებით კი ის ჯექსონის დახმარებას თავად ცდილობდა.